ამიტი ვიწყებ. აი ახლა ვიწყებთ იმითი რომ ჯერჯერ ეს შევქმნით გაჭის განვითარებისა და გადარჩენის გადარჩენა რატომ ახლა შეიძლება სიტყვა ისე ჟღერდეს. ანუ ცოტა შობადობა არის. ისე ჟღერდეს, მაგრამ ჩვენ ახლა კონსულტაცია გავიარეთ აგერ ბატონ ლევანთან და ცნობილ ადამიანებთან და აგერ მე ბატონ მინდია უგერ ხელძი სიტყვებს მოგიყვანთ რომ ესე იგი. მინდიას უყვარს ზარ. დაანყარ, მაგრამ აი ციტატა მოყვას ვიდაბირ ჟურნალ რაჭველებში წერდა. მაბრალებენ რაჭველი ხარო, არ ვუარყო. მიმტკიცებენ ყველა უგრე ხელძე წარმოშობით სოფელ სხვადან იყვნენ. რაჭველები გამორჩეულად გულღია ხალხია. იქ არ შესულა რკინიგზა. ამიტომაც შეინარჩუნეს სიწმიდე, ბუდმივად ბუნებასთან აქვთ კონტაქტი. იქ ბევრი მეგობარი იყავს. ახლა საარჩევნოდ მოვიარებთ ის რა ჩადა მხარი დაუჭირე ონის მაჟორიტარ დეპუტატს გია ჯაფარიძეს შესანიშნა პიროვნება. და პოსკრიპტუმში წესო ხელისუფლებას მიმართავ თხოვნით რაჟაში გაუმჯობესდეს ინფრასტრუქტურა, რასაც თქვენ ბძანეთ ბატონო. აღსდგეს გაუქმებული სკოლები. აეროპორტია იქ სასწრაფოდ ამკუთხეს თუ დროულად არ დავეხმარეთ სიკვდილის პირად არის მისული. სასწრაფოდ უნდა ამოქმედდეს თის კანონი თის შესახებ. რამდენჯერ გადაიდო მისი ამ სუგადადებული ამ. ასევე უნდა გაერთიანდნენ სახელოვანი რაჭველები ყოველას ძალისხმევით ეს დალოცვილი და მადლიელი მხარე უნდა აღორძინდეს. ოთარ იდეა. ეხლა ბაზონო დავით თქვენ ბძანეთ რა. პირველად ახლა ესეთი გვინდა ჩვენ დავნერგოთ ასეთი რაღაცა რომ ასეთი აზრი სამეცნიერო კონფერენციაზე იყო წამოაყენა სხვათა შორის ეს აზრი კობარაბულმა. ესე იგი, პერსპექტივა და საოჯახო ტურიზმის გარდა საინტერესო აზრი გამოითქვა რაჭის განთქმული ბრენდის ხანჭკარისა და მისი აზრით ღვინის ჩამოსხმა უნდა ის სხვაგან უნდა იგზავნოს ღვინის ჩამოსხმა რა ხოლმე ფონდ რაჭაში უნდა ჩამოისხმას ეს ღვინო. ჩინკარაძეს ქარხანა ჰქონდა მე მახსოვს. ხო და ის აი ეს რაჭი ის ამ ღვინის გასაგემოვნებლად და მისი უნდა ჩავიდეს ადამიანი და იქ იქ გასინჯოს, იქ შეიძინოს, იქ ჩამოსხმა გაგეთეს და იქ ჩასული კაცი დამერწმუნეთ. ახლა თქვენ მარტო იმითია შემოიხარლება ღვინო დალიოს და რა თქვა? იქ ათასნაირი ბარაკონია, იქ შოვია, იქ უწერა, იქ ნიკოლმინა, იქ როგორია? აი ახლა ოქროს საბადოები გაქვთ, ოქროს საბადოების იმიტაციის გაკეთება შეიძლება ტურისტული რაღაცა ის შეიქმნას რუკა. ბატონ ლევანი წერს რომ 14 ეკლესია მონასტერი მოქმედებს ახლა რაჭაში. მეტია რა? 14 ია მოქმედი. უამრავია, მაგრამ ჯერჯერობით იმას დაცრილია მარტო და ესე იგი, ახლა ძალიან ღებში მაგალითად ამხელა სოფელია მოქმედი არა, უწერაშიც უნდა მოქმედი და საინტერესოა რომ აქ არა, ღებში ეკლესია დიდებულად გააკეთეს. მაგრამ მოქმედი არა. ის აი იქ ჭელიშის მონასტერი რომელიც არის, სადაც ამბროსი ხელა ია მოღვაწეობდა და სადაც აღმოჩნდა ის შესანიშნავი ჭელიშის ოთხთავი და ის ჭელიშის მონასტერი ის ახსოვს ეს აწმენდა უნდა ამას ის აღდგეს 300 ცხოვრება რომ აღდგეს იქ რაღაცა სასწაული იქ გაქრა ახლა მე არა ვარ რაჭველი ეგრელი ვარ აგერ გეუბნებით მე აგერ ახლა აი კავკასი აღდგება დაგეხმარებათ უფასოდ გაგიკეთებთ კლიპს უფასო გავუშვებ ამას აი საზოგადოების საწე რაჭის გადაჭერის რაღაც აი კონკრეტული გეგმა მაჩვენეთ გაგიკეთებთ კლიპს იაროს ამ კლიპა დამერწმუნეთ 1000 იდეის რეალიზება შეიძლება თუ ნოვატორულად მიუდგებით ამას და გადავარჩინოთ ეს გადასარჩენია იმიტომ რომ 5 წელიწადში თუ იქ საერთოდ აღარ იქნება შობიერება ის გზა ზღვა